ტურის სისუსტეთ ნამდვილად არ უნდა განვიხილოთ. Მე მახსოვს 2012 წლამდე აბსოლუტურად განსხვავებული პოლიტიკური მდგომარეობა იყო ქვეყანაში, რადგან თუ ლიდერს 80-98% არ ჰქონდა რეიტინგი, ნუ იქ რაიმე პოლიტიკურ მომავალზე საუბარი ზედმეტი იყო. ეს აბსოლუტურად განსხვავებული რეალობა გვაქვს, ნამდვილი დემოკრატია გვაქვს ქვეყანაში და ეს რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ძალიან დიდი დამსახურებაა და რა თქმა უნდა ხელისუფლებისაც. Მეორე ტურს მე ფიქრობ ეს არის ის რომ დემოკრატიის მიმართულებით ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადავდგით წინ. Თვითონ კონკურენტებს რაც შეეხება, ყველა თქვენს მიერ დასახელებული კანდიდატი და ნუ ეს ცნობილია ელისაშვილს მე მგონი ჯერ არ დაუსახელებია, მაგრამ 85%-ით კონკურენტად განვიხილავ. დანარჩენი თვითონ თბილისის მოსახლეობის გადაწყვეტილებაზეა დამოკიდებული თუ რომელ კანდიდატს რომელ ადგილს მიუჭირს. ეს ამორჩეულმა უნდა გადაწყვეტოს და არა ამ სამში ამ დასახელებულებში ყველაზე ძლიერი კონკურენტი თქვენთვის ვინა? Ai, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, წარმოდგენილი კანდიდატები არიან კონკურენტები და მოსახლეობამ გადაწყვიტოს თუ რომელი კანდიდატი რომელ ადგილზე გავა. Კარგით, მე როცა თქვენ საუბრობდით ენერგეტიკაში თქვენს მიერ გატარებულ განხორციელებულ პროექტებზე, იმ მომენტში არ შეგაწყვეტინეთ და მინდა რომ რეკლამის შემდეგ დაგისვათ კითხვა თქვენი ოპონენტებისგან წამოსულ ბრალდებებთან დაკავშირებით. Რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს არის გაზპრომი. Ეს არის ფეხბურთის ფედერაციის არჩევნების თემა, რომელიც არაერთხელ გაიხსენეს ამ დღეებში, როდესაც გადაწყდა რომ თქვენ უნდა იბრძოლოთ თბილისის მერობისთვის. Ეს არის კორცხელი. როდესაც გახურდება არჩევნები, კიდევ უფრო მეტ სიურპრიზებს უნდა ველოდოთ ციფრულზე დაფუძნებულს. Ეს ნაციონალური მოძრაობის ხელწერაა და მე ვფიქრობ საზოგადოებ საბედნიეროდ დღეს საქართველოში არის სხვადასხვა მედია საშუალებები და ყველა ნაციონალური მოძრაობის კონტროლის ქვეშ არ არის როგორც იყო ეს 2012 წლამდე და თქვენ ინგა ძალიან კარგად იცით ეს ყველაფერი და გასოთ იმედში როგორ შემოვარდნენ და ასე შემდეგ ასე შემდეგ. Საბედნიეროდ დღეს არის შესაძლებლობა იმისა რომ ის რასაც წლების განმავლობაში გვატყუებდნენ და ატყუებდნენ ქვეყნის მოსახლეობას ეს შეუძლებელია. Ასე რომ მე მზად ვარ ყველა კითხვას პასუხი გავცე და მაშინ რეკლამას გამოვაცხადებ და რეკლამის შემდეგ თუ შეიძლება მიპასუხეთ გაზპრომის თაობაზე თქვენი პასუხი რა არის? Როდესაც ოპონენტებისგან მოდის ბრალდება რომ აი ოფშორულ ზონაში ოფშორული კომპანიის მეშვეობით გაფორმდა ხელშეკრულება რომ არ ვიცით რა ხელშეკრულებას მოაწერა